მშვიდობისა დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით ეთერშია დღის ქრონიკა. ბარაზისხევისა და ჭავჭავაძის გამზირის მომიტინგეებისგან გათავისუფლების შემდეგ აქციის მონაწილეები მელიქიშვილის გამზირზე რჩებიან. სწორედ ეს ადგილი იყო დილიდან მოვლენების ეპიცენტრი, სადაც მონაწილეები ახლაც იმყოფებიან და მორიგი გეგმის დაანონსებას დღესაღამოს დაგეგმილ აქციაზე აპირებენ. მოთხოვნა უცვლელი აქვთ ახალი არჩევნები. პარალელურად ქართული ოცნება ახალ არჩეული პარლამენტის პირველი სხდომისთვის ემზადება. საკონსტიტუციო სასამართლოში კი არჩევნების ფარულობისა და საყოველთაობის პრინციპის დარღვევის მოტივით პრეზიდენტის სახელით საჩივარი შედის. ამავდროულად სალომე ზურაბიშვილს აქვს გეგმა არ ჩატარდეს არც პრეზიდენტის არჩევნები, არც ახალი პარლამენტი შეიკრიბოს, თავადაც დარჩეს პრეზიდენტის თანამდებობაზე და მთავრობასაც ირაკლი კობახიძე მოხმწვანელოს პარლამენტის ხელახალ არჩევნებამდე. სალომე ზურაბიშვილის ამ გეგმის ფონზე ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი უწყება, რომ საქართველოში ჩატარებული არჩევნების შესწავლის მიზნით ეგრეთ წოდებული ტექნიკური მისია ჩამოვა. მოკლედ ასეთია დღევანდელი დღის პოლიტიკური მოვლენების ქრონიკა, რომელსაც დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად შევაჭავებთ. დღის ქრონიკის კითხვებს უპასუხებენ ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე მაია ბითაძე, ასევე ჩვენი სტუმარი პრეზიდენტის საკონსტიტუციო სარჩელთან დაკავშირებით იქნება ქართული ოცნების წევრი თენგი შარმანაშვილი და გადაცემის ბოლოს პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ნანა კაკაბაძე, რომელიც ვრცელი განცხადებით გამოეხმაურა სალომე ზურაბიშვილის წუხანდელ განცხადებას. მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს, ქართული ოცნების წევრი მაია ბითაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონო მაია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღეს დილიდან ვისმენთ პრინციპში პოლიტიკურ შეფასებებს დილანდელ პროცესებთან დაკავშირებით, მაგრამ დღის ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ შევაჯამოთ დღევანდელი დღე გადაკეტილი გზის გახსნის და აი მომიტინგების კარვების დასვლის შემდეგ ოპოზიციური პარტიები აანონსებენ ხელახალ შეკრებას და მათი გეგმის გამოცხადებას. რა გაგრძელება შეიძლება მოხდეს დღევანდელ დღეს და როგორ ხედავთ პროცესების განვითარებას დღეიდან 25 ნოემბრამდე, თავად 25 ნოემბერს და მის შემდეგ? მოგესალმებით ნათია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და რეალურად ის პროცესები, რაც ახლა მიმდინარეობს, არ იყო ასე ვთქვათ სიურპრიზი არც ქართული ოცნებისთვის და არც სავარაუდოდ და სამწუხაროდ საქართველოს მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ პროცესების ამგვარ რეჟიმში განვითარებაზე ჯერ კიდევ არჩევნებამდე ვსაუბრობდით, რომ აეს გაკოტრებული რადიკალური პოლიტიკური ძალა, რომელსაც ნაციონალ მოძრაობის 4 დანაწევრებული ფლანგი წარმოადგენს, იცოდნენ რა და ატყუებდნენ რა საკუთარ ამომრჩეველს, რომ გაიმარჯვებდნენ არჩევნებში, იცოდნენ იმ შედეგების შესახებ, რაც რა თქმა უნდა კვლევების შესაბამისად, რომელიც არჩევნების შემდეგად დადგებოდა, ემზადებოდნენ არჩევნების მეორე და შემდგომი დღეებისთვის. სწორედ ამ პროცესების განვითარებას ვაკვირდებით ჩვენ ახლა და თუ კარგად გავიხსენებთ, ეგრეთ წოდებული მაკენის ინსტიტუტის წინასწარ ანგარიშს, ყოველდღიურ რეჟიმში სიტყვასიტყვით შეიძლება ამოვიკითხოთ ამ ანგარიში ის ქმედებები, რასაც ჩვენ დღეს რადიკალების მხრიდან ვხედავთ, მათ შორის იმ დესტრუქციული მხარდაჭერით, რომელიც ევროკავშირის ზოგიერთი სახელმწიფოს ზოგიერთი წარმომადგენლიდან მოდის, რომლებიც აქეზებენ, ასე ვთქვა, ჩვენ რადიკალებს ამ დესტრუქციული ქმედებების საკენ, რომელსაც თავისი, ასე ვთქვა, ბუნებიდან გამომდინარე უკვე ძალიან დიდი ცვეთა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ წლებია ვაკურდებით ამგვარ დესტრუქციულ ქმედებებს და არაადეკვატურ პერფორმანსებს ჩვენი რადიკალების მხრიდან. შესაბამისად, სწორედ ამის შედეგია ის მცირე რაოდენობა მოსახლეობისა, რომელიც შეკრებილია დღეს თავშეყრის იმ ადგილებში, რომლის გამოც ხდება ქუჩების პიკეტირება და მთავარი მიზანი, მე დილის ეთერშიც თქვი და ჩვენი, ასე ვთქვათ, ყველა კოლეგა და ჩვენი ყველა ლიდერი ამაზე საუბრობს, ამ დესტრუქციული ქმედებებისა არის ორი რამ. პირველი, რომ ჩვენმა რადიკალებმა როგორმე თავი გაიმართლონ საკუთარი დამფინანსებლებისა და ამომრჩევლის წინაშე და მათ ანახონ, რომ ისინი რაღაც აქტიობებით და ქმედებებით და რაღაც ბარიერების შექმნით არიან დაკავებულნი, და მეორე, რომ ასე ვთქვათ, წინასწარ შეამზადონ საკუთარი ამომრჩეველი იმისთვის, რომ ისინი საბოლოო ჯამში საქართველოს პარლამენტში შემოვლენ. ასე რომ ეს კინო ნახი გვაქვს, ძალიან ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, მაგრამ სამწუხაროა, მიუხედავად იმ მოსახლეობის სიმცირისა, რომელიც ადგილზე არის შეკრებილი და სამწუხაროდ რადიკალური მოწოდებებით გამოირჩევა, სამწუხაროა, რომ მაინც რჩება მცირე რიცხოვანი ადამიანთა ჯგუფი, რომელიც კვლავ იზიარებს იმ დესტრუქციულ
აქციულ იდეებს, რომლის თაობაზეც ხვათაშორის რამოდენიმე აქციის მონაწილემ დღეს დილით გვამცნო, რომ ისინი სისხლის ბოლო წვეთამდე აპირებენ ბრძოლას და გადადიან ძალადობრივ ქმედებებზე, რაც თითოეული საქართველოს მოქალაქეს შეახსენებს ერთადერთ რამეს, რომ ამ ჯგუფის მთავარი მიზანი არის ამ ქვეყნის ჩამოქცევა. ამაზე მიუთითებს ყველა ის მოღალატეობრივი ქმედება და ახლა უკვე ჯაშუშობრივი ქმედება, აი იმ წერილის სახით, რომელიც ჩვენმა რადიკალებმა გაუგზავნეს ევროკავშირს, რომლის მთავარი მიზანია ამ ქვეყნის სუვერენიტეტის მოსპობა. ამას საქართველოს მოსახლეობამ 26 ოქტომბერს პასუხი გასცა და სწორედ ამის შედეგია, ასე ვთქვათ, მათი ისტერიკა, რომელსაც ჩვენ დღეს თბილისის ქუჩებში ვაკვირდებით, რომელსაც ერთადერთი მიზანი აქვს, რომ წყობიდან გამოიყვანონ თბილისის მოქალაქეების მოსახლეობა. ხო, აი ევროკავშირს რაც ეხება, მოდით გადავიდეთ ამ თემაზე. ჩვენ შევიტყვეთ გუშინ, რომ ევროკავშირი გამოგზავნის საქართველოში ტექნიკურ მისიას. ვიწყოთ საუბარი იმაზე, თქვენ ახსენეთ ოპოზიციის წერილი. შეიძლება თუ არა ეს გადაწყვეტილება ჩაითვალოს როგორც პასუხი ამ მოთხოვნებზე, რომელიც იყო ჩამოთვლილი ოპოზიციის სახელით გაგზავნილ წერილში და უკვე შემდეგ ვისაუბროთ იმაზე, რა შეიძლება იყოს ამ მისიის მუშაობის, როგორ შეიძლება იყოს მისი, ვთქვათ, მიზეზი და მიზანი. ნათია, თუ კარგად დავაკვირდებით, განსაკუთრებით გამძაფრდა ეს ჩვენი რადიკალების ისტერიკა მას შემდეგ, რაც მათ ვერ მიიღეს ის გზავნილები დასავლეთის სახელმწიფოების მხრიდან და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რითიც ისინი ატყუებდნენ საქართველოს მოსახლეობას. ანუ ისინი ამბობდნენ, რომ საქართველო დაიშჯება, თუ ინდივიდუალური სანქციები იქნება, რამის არის დაგვიჭერენ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები ჩვენ იმისთვის, რომ საერთოდ ვარსებობთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათ გზავნილები ვერ მიიღეს და ვერც მიიღებდნენ იმ გზავნილებს, რისი სურვილიც ჰქონდათ. შესაბამისად, ასე ვთქვათ, ეს აღმავალი დინამიკა, მათი ისტერიკი სწორედ აი ამ გზავნილების შერბილებით და უფრო კონსტრუქციულ რეჟიმში გადატანით არის გამოწვეული. მე ვერ ვიტყოდი, რომ ადეკვატური იყო, ასე ვთქვათ, ის საპასუხო გზავნილი ევროკავშირის მინისტრთა შეხვედრის შემდგომ იმ წერილის ჯაშუშობრივი და მოღალატეობრივი წერილისაც, რომელიც ჩვენმა 4 ნაციონალურ მოძრაობამ გაუგზავნა ევროკავშირს, სადაც პირდაპირ ითხოვდნენ ქვეყნის სუვერენიტეტის მოშლას, მსგავსი წერილი ალბათ თანამედროვე სახელმწიფოებში აქვე 21 საუკუნეში არ მოიპოვება და ალბათ ისტორიას შემორჩება ეს წერილი, როგორც, რა ვიცი, სამარცხვინო უნიკალური ნიმუში იმისა, თუ როგორი არ უნდა იყოს რაღაც რომელიმე ქვეყნის მოქალაქე, მიუხედავად აი ამ წერილისა, მათ ბუნებრივი არ ვერ მიიღეს ის გზავნილები და ის საპასუხო პასუხი ევროკავშირის მხრიდან, რომელიც მათ სურდათ იმისთვის, რომ დაენგრიათ ეს ქვეყანა. სამაგიეროდ ჩვენ მოვისმინეთ ისაც მოვისმინეთ ევროკავშირის მხრიდან რაღაც უცნაური მისია, რომელიც უნდა მოგვევლინოს და გაურკვეველია რა უნდა შეისწავლოს, იმიტომ რომ ევროკავშირს აქვს წარმომადგენლობა ყავს, რომელიც წლებია ფუნქციონირებს და ბატონი ელჩი რამის არის ქართულ ოცნებაზე კარგად არის ინფორმირებული, როგორც არჩევნების შედეგების, ასევე საქართველოს მოსახლეობის განწყობების შესახებ. ხო, სხვათაშორის, აი მისის ფუნქციებზე რაც რომელსაც თქვენ ხო უწოდეთ, რომ არ არის მკაფიოდ გასაგები. ის დახასიათება, რაც განმარტა ბორელმა თავის გუშინდელ განცხადებაში, რომ ისის ამოცანა უნდა იყოს ადგილზე ვითარების შესწავლა და გაანალიზება. არის ეს საკმარისი დახასიათება ამ ჯგუფის შექმნაზე, იმაზე თუ როდის უნდა ჩამოვიდეს ან რა უნდა შეისწავლოს ასეთმა ჯგუფმა საქართველოში? სამწუხაროდ, მიმდინარე წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი ძალიან უცნაური განცხადება მოვისმინეთ ევროკავშირის სტრუქტურების წარმომადგენლების მხრიდან. ნუ, რა თქმა უნდა, პიონერები არიან და ჩემპიონები ამ მხრივ ევროპარლამენტარები, ზოგიერთი ევროპარლამენტარი, განსაკუთრებით სოციალისტური ბლოკის ყოფილი სახელმწიფოებიდან, თუმცა აღმასრულებელი ინსტიტუტებისგანაც გვესმის ამ შემთხვევაში ბორელს გულისხმობ ძალიან უცნაური განცხადებები, იმიტომ რომ ევროკავშირი არ არის, ასე ვთქვათ, რაც კეთილნებაზე შექმნილი ორგანიზაცია ან კავშირი, ეს არის მკაცრი სტრუქტურით ჩამოყალიბებული ორგანიზაცია, რომელსაც აქვს თავისი ბიუროკრატია, თავისი წესები, თავისი სამართალი. და ეს რაღაც ახალი მისია, რომლის მსგავს საერთაშორისო სამართალი და საერთაშორისო ურთიერთობები არ იცნობს, საკმაოდ ბუნდოვანია, გაურკვეველია, ამიტომ მოუწია რაღაც გამარტებების გაკეთება, მაგრამ სავარაუდოდ თვითონაც არ იციან კარგად, რაზე არის საუბარი და ალბათ ჩვენთან ერთად, ჩვენც მათთან ერთად გავერკვევით და გავარკვევთ, რაზე საუბრობენ საერთოდ, მაშინ, როდესაც ამ
პლანეტაზე არსებობს არჩევნებზე სადამკვირვებლო ფუნქციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაციები, ისეთი როგორც არის ეუთო და ოდირი, რომლებიც აქ იმყოფებოდნენ, მათ შორის ევროკავშირის ძალიან დიდი დელეგაცია, გრძელვადიანი დელეგაცია, ნატოს დელეგაცია იყო ამ ქვეყანაში წარმოდგენილი არჩევნების დღეს, რომლებმაც მეორე დღეს წინასწარი დასკვნა მოამზადეს, რომ თავი დავანებოთ არჩევნებამდე წარმოდგენილ შუალედურ დასკვნას, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ არჩევნები ჩატარდა გადაცდომებით და ეს გადაცდომების რაოდენობა, როდესაც კითხვები დაისმა, აღმოჩნდა, რომ თითო ოროლა და აქ რაღაც რამოდენიმე ერთეულ შემთხვევებზე იყო საუბარი. და აქედან აუცილებლად ხაზი მინდა გაუსვა, რომ ყველაზე ესე ვთქვათ მკაფიო თვალსაჩინო დარღვევა, რომელსაც კითხვის ნიშნები ჩვენც გვაქვს, სადაც უბანი დაიხურა და ჩაყრის ძალიან დიდი ფაქტი იყო, სიცოცხლის სამართლის საქმე არის აღძრული, ასე რომ გაუგებარია სრულიად რა მისიაზე საუბრობენ და რატომ გახდა საჭირო საერთაშორისო ორგანიზაციების, ეუთო, ოდირის, ნატოს და მათ შორის ევროკავშირის არჩევნებზე სადამკვირვებლო მისიის მქონე ძალიან დიდი წარმომადგენლობითი დელეგაციების დასკვნების გადამოწმება, დაველოდოთ მათ, ანუ ეუთოს მისიის ხელმძღვანელის მოსახლეობასთან და ინსტიტუტებში ეუთოს მისიის ხელმძღვანელის მოწვევის გადაწყვეტილება, რაც ასევე იყო ბორელის განცხადებაში, რომ მან წარუდგინოს სახელმწიფოებს თავის შეფასება საარჩევნო თემებზე. ესე შეიძლება გავიგოთ, როგორც ეუთოს აქამდე მოსმენილი განცხადებების და აქამდე წარმოდგენილი ანგარიშის გადახედვის მცდელობა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, თქვენ ახლა გაიხსენეთ რამდენიმე განცხადება საერთაშორისო მისიების, ეუთოს მისიას, რომელიც ხელმძღვანელობდა პია კაუმა. ის იყო ერთ-ერთი სიტყვით გამომსვლელი არჩევნების მეორე დღეს და სწორედ მან თქვა სიტყვით, რომ არჩევნები ჩატარდა კონკურენტულ გარემოში. აი, რა შეიძლება ნიშნავდეს მისი მიწვევა, თუ კი ამ მისიას აქვს გარკვეულწილად თავის შეფასება გამოქვეყნებული და ახლა ემზადება საბოლოო ანგარიშისთვის? რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად კეკლუცი განცხადებები გააკეთოს ევროკავშირის ნებისმიერმა ინსტიტუტმა, საბოლოო ჯამში ევროკავშირის აღმასრულებელი რგოლი მაინც ვალდებულია დაემორჩილოს იმ ბიუროკრატიულ მანქანას და სამართალს, რომელიც ამ სახელმწიფოებს, ასე ვთქვათ, კრავს ერთ ორგანიზაციად. შესაბამისად, ევროკავშირი საბოლოო ჯამში ვერასდროს ვერ იტყვის ვარს, რომ მოისმინოს ეუთოს, რომელიც ასევე საერთაშორისო ორგანიზაცია არის, მისი დასკვნები ან რომელიმე სხვა საერთაშორისო დამკვირვებლო მისიის დასკვნები. სწორედ ამიტომ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, სწორედ ამით იყო გამოწვეული ის, რომ ნახსენები იქნა სწორედ ეუთოს დელეგაციის ხელმძღვანელი, რომლის კვლავ მოსმენაზეა საუბარი, რომელიც ბუნებრივია გაიმეორებს იმას, რაც უკვე დაწერილია წინასწარ ანგარიში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მაია გადაცემაში მონაწილეობისათვის. მაია ბითაძე იყო ჩვენი სტუმარი დღის ქრონიკის კითხვებს. ახლა კი უპასუხებს თენგიზ შარმანაშვილი, ქართული ოცნების წევრი. მოგესალმებით ბატონ თენგიზ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ სარჩელზე, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის სახელით შევიდა საკონსტიტუციო სასამართლოში და რომელთაც მისი ავტორი არჩევნების ფარულობასა და საყოველთაობის დარღვევას აპროტესტებს. აი, რა მიზანი აქვს ამ მექანიზმის გამოყენებას პრეზიდენტის მხრიდან და არის თუ არა ეს გზა, აი ამან გააჩინა, ესე ვთქვათ, აქტიური პოლიტიკური დისკუსია, აი ამ თემამ გადაავადოს ახალი პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა? მოგესალმებით, მივესალმებით და მაყურებელს. თავიდანვე პირდაპირ დავიწყებ შემდეგი განცხადებით. არანაირი მექანიზმი, რომელიც შეაფერხებს ამ 10-დღიან დათვლას, რომ ჩატარდეს ახალი მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა, საქართველოს კონსტიტუციით განსაზღვრული არ არის და ვერავითარი სარჩელის შეტანა პრეზიდენტის მხრიდან ამას ვერ შეაფერხებს. ვერანაირი არგუმენტი ვერ მოიტანეს, ვერანაირი ნორმა ვერ მიუთითეს თვითონ იმ კონსტიტუციონილ ცნება, რომელიც ამ თემებზე საუბრობდნენ. და ბოლოს ქალბატონმა ბესელიამ დღეს თავის ინტერვიუში განაცხადა, სამართლებრივი ლოგიკა არის ასეთიო. მე არ ვიცი ახლა ეს ლოგიკა რას ეფუძნება. ან მისი სამართლებრივი ლოგიკა რა არის, მაგრამ არანაირი ნორმატიული დატვირთვა ამ საკითხს არ აქვს. ეს არის ფაქტი. და ყველა, ვინც სხვაგვარად საუბრობს, ან არაკეთილსინდისიერად იქცევა, ან არის დილეტანტი. ჩემთვის არც არაკეთილსინდისიერი განმარტების მიმცემების და არც დილეტანტების აზრი საინტერესო არ არის და არც უნდა იყოს საინტერესო ჩვენი მოსახლეობისთვის.
Titon დაუკვირდით მათ განცხადებებს და განმარტებებს. Არც ერთი ნორმა არ ჰქონდათ კონსტიტუციიდან მითითებული, გარდა რაღაც აღქმებისა და გარდა რაღაცა ვითომ ლოგიკისა, რომელიც ამ პროცესზე მიანიშნებდა. Ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. Ასე რომ ეს საკითხი ისევ ან არის დილეტანტების სამოწეული, ნუ დავარქვეთ ყველას კონსტიტუციონალის, ვინც კონსტიტუციაზე საუბრობს. Ან დილეტანტისთან აქვს საქმე, ან არაკეთილს ინიციერებასთან. Მესამე გზა არ არსებობს აქ. Ცალსახად ვამბობ, რომ ასეთი მექანიზმი არ არსებობს. Ეს პირველი სხდომა შედგება და ეს საჩელის შეტანა ვერ შეაფერხებს მე-11 მოწვევის საქართველოს პარლამენტის პირველი სხდომის ჩატარებას. კი ბატონ, რაც შეეხება ახლა პირველ სხდომაზე პარლამენტის უფლებამოსილების ცნობას, რომელსაც თავის მხრივ საფუძვლად უნდა დაედოს პარლამენტის წევრთა 2/3 უფლებამოსილების ცნობა, ხომ? ოპოზიციის სურვილი, რომ ცესკომ არ გასცეს მათზე დროებითი მოწმობები, გასაგებია ეს, რომ როგორც თავად ღიად თქვეს, აი ამ პროცესისთვის ხელი შეშლას ისახავდა მიზნად. კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, რა პოლიტიკური და სამართლებრივი ბერკეტია ეს გზა ოპოზიციისთვის და თუ შეიძლება ეს ასეთად აღვიქვათ? ბატონმა მამოკვამდინარიზებს სულ ცოტა ხნის წინ განმარტა, რომ ეს არის თაღლითური გზა და მოტყუება არის საკუთარი ამომრჩევლის. ალბათ თავისი უცხოელი პარტნიორებისაც, რომ თითქოს ისინი იბრძვიან და ისინი იმსახურებენ მათ ყურადღებას. რა თქმა უნდა, ეს მექანიზმი არ არსებობს. მათ წინაც არ დაწერეს ეს განცხადებები, იცოდნენ რა, ამაში დარწმუნებული ვარ. იცოდნენ რა, რომ ამაზე სამართლებრივი რეაგირება ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება იყოს სამართლებრივად განჯის საგანი, ისი განხილვაც კანონმდებლობით არ შეიძლება. ანუ აქ ორი მიზანი ამის. ერთი, რა თქმა უნდა, რომ შეცდომაში შეიყვანონ თავისი ამომრჩევლები, რომლებსაც ატყუებდნენ, დღენია და რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ და ვითომ რაღაცისთვის იბრძვიან, ვითომ რაღაც სამართლიანობისთვის იბრძვიან. Та асеве албат тависи чкуит шецломаши шехавт мати патронებიც უცხრეთში რომ აჩვენონ რამდენად შემართულად იბძვიან ამ საკითხებთან დაკავშირებით. Თუ მართლაცა აქვს განსაზღვრული და მართლაცა აქვს ეს განზრახვა კანონის შესაბამისად და კონსტიტუციის შესაბამისად მათ შეუძლიათ მიმართონ უკვე უფლებამოსილების ცნობის შემდეგ საქართველოს პარლამენტს მათი უფლებამოსილების შეწყვეტის თაობაზე. Რა თქმა უნდა, პარლამენტი ამას დაუყოვნებლივ დადგენილ ვადებში განიხილავს. Სხვა დანარჩენი არის ბლეფი და მოსახლეობის მოტყუება. განიხილავს, მაგრამ თუ კი დაიწერა ასეთი განცხადებები, არის ზუსტად ქართული ოცნება დააკმაყოფილოს ეს განცხადებები? Რა თქმა უნდა, თუ ისინი დაწერენ ასეთ განცხადებას, ეს განხილვის საგანი იქნება. ახლა მე ერთი ხმა მაქვს და მე შემიძლია ჩემ თავზე გიპასუხოთ. Რა თქმა უნდა, ყველა ასეთ განცხადებაზე მე დადებით ხმას მივცემ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი კოლეგებიც ასეთ განცხადებაზე არიან, მაგრამ ახლა სხვის მაგივრად არ ვისაუბრებ. ხო, ბატონ თენკის, კიდევ ერთი თემა უკაცრავად. ახლადარჩეული პარლამენტის შეკრების შემდეგ უნდა ჩატარდეს კონსტიტუციით ასეა გათვალისწინებული პრეზიდენტის არჩევნები ახალი წესით. სალომე ზურაბიშვილმა გუშინდელ ბრიფინგზე გამოთქვა იდეა, რომ ახალი არჩევნების ჩატარებამდე, ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარებამდე არც ახალი პარლამენტი შეიკრიბოს, მთავრობაც დარჩეს და პრეზიდენტის არჩევნებიც არ გამართოს ამ ეტაპზე. რამდენად მოდის კონსტიტუციასთან შესაბამისობაში აი ესეთი გეგმა? ასე იგი, შესაბამისობაში კი არა, საერთოდ კონსტიტუციონალიზმის არსთანაც კი არ მოდის ახლოს. იმდენად სასაცილო განცხადებაა და იმდენად სასაცილო შეთავაზებაა, რომ აი მეტი არ ვიცი, განმარტებაც კი აღარ შემიძლია. ესე იგი, ქალბატონი სალომე რას ამბობს, რომ მე ამომეწურება ვადა
და მოდით მე თქვენ აღარ შეგაწუხებთ მეც რა თქმა უნდა თქვენ წინააღმდეგ არ გამოვალ რაღაც იმასაც გვეუბნება გონი შეწყალებაც გამოსცა პოლიტიკური არ შეგეხებით რაღაც დაბადებებზე და რაღაც შევიწროებაზეც კი საუბრობს უბრალოდ სასაცილო ტექსტია ოღონდ მე დავრჩები თქვენს დარჩით არ შეგეხებით იყავით კი ბატონო და მოდი ასე ვისაუბროთ და ოდესღაც გადავწყვიტოთ მე ახალი არჩევნები როგორ ჩავატაროთ ასეთი მექანიზმი არ არსებობს და ეს მისი უფლებამოსილების სფერო არ არის ამას უნდა მიხვდეს საქართველოს კონსტიტუციის დარღვევაში ის დადანაშაულებული იყო და საქართველოს საკუთიო სასამართლომ ეს დადგენილად ჩათვალა და უკვე დაადგინა კიდევაც კონსტიტუციასთან ასეთი თამაში მისი ძლიერი მხარე რო არ არის და ის რჩევლები რომლებიც ყავს არც მათი ძლიერი მხარე რომ არ არის უკვე კარგა ხალია უნდა მიხვდარიყო მაგრამ ესეც და მისი რჩევლებიც ხო საკუთარ ანს არ გამოხატავენ და მიმულებელია თავის უცხოელ პარტნიორებთან და უცხოელ პატრონებთან უბრალოდ რომლებიც მოუწოდებენ და უბიძგებენ და ავალებენ ასეთი დესტრუქციული ქმედებების განხორციელებისათვის. ასე რომ რაიმე კონსტიტუციურ მექანიზმზე და რაიმე კონსტიტუციურ არსებით ხელშესახებ მექანიზმზე საუბარიც არ შეიძლება. არავინ ეკითხება საქართველოს პრეზიდენტს ამ პროცესებში ჩართვა. ეს მისი კომპეტენცია არ არის. საქართველოს პრეზიდენტის კომპეტენცია რაც არის გაწერილი საქართველოს კონსტიტუციაში და იმასაც არ ასრულებს. როგორც აღნიშნე უკვე ერთხელ ის ცნობილი იქნა კონსტიტუციის დარღვევად, ახლა აპირებს კონსტიტუციის კიდე ახალ დარღვევას არ ნიშნავს პირველ სხდომას. ეს არაფერს არ გადაწყვეტს, რა თქმა უნდა, კონსტიტუციის განსაზღვრულ ვადებში პარლამენტი მაინც შეიკრიბება, მაგრამ ის არ ასრულებს მის ვალდებულებას, რაც კონსტიტუციამ დააკისრა. ამ შუალედში კიდე ვთქვათ ამ პერიოდის განმავლობაში კიდე მრავალჯერ დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია. ჩვენ რა თქმა უნდა თუ გახსოვთ სარჩელის შეტანასაც ვაპირებდით უბრალოდ იმპიჩმენტის პროცედურისთვის საკმარისი ხმები ახალი არჩევნების შემდეგ არ გვაქვს და რა თქმა უნდა ეხლა ძალიან ფორმალური იქნებოდა და ამ სარჩელის შემდგომი მსვლელობა შევაჩერებ. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ დღე არ გათენდება, დილა არ გათენდება, რომ კონსტიტუციის დარღვევა არ ჩაიდინოს და ასეთი ადამიანი თან ლანძღავს ამ საკონსტიტუციო მოსამართლეებს, შეაქვს აბსურდული განცხადებები, ნიშნავს წარმომადგენლებს, რომლებიც საკონსტიტუციო სასამართლოში აბსურდულ არგუმენტებს მოიყვანენ ხოლმე და მეორე უკვირს რატო აგებს თქვათ ამ პროცესებს. დიდი მადლობა. ეხლა აი ეს არის მთავარი რასაც ის ჩადის და რაც მთავარია ძალიან ცოტა დრო დარჩა რომ ასეთმა ქალბატონმა ეს დიდი პოსტი და ეს საპატიო პოსტი რასაც საქართველოს სახელმწიფო მეთაურობა ქვია მას დატოვებს და საქართველო გათავისუფლდება ასეთი მოღალატებული განწყობის პრეზიდენტისა. გმადლობთ ბატონ თენგის. თენგის შარმანაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და ახლა საუბარს განვაგრძობთ ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი ნანა კაკაბაძესთან. მოგესალმებით ბატონ ნანა. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. სალომ ზურაბიშვილის გუშინდელ განცხადებას, რაზეც ახლა საუბრობდა სწორედ ჩვენი სტუმარი. თქვენ გამოეხმაურეთ ვრცელი პოსტით სოციალურ მედიაში და ასე შეაფასეთ, რომ სალომ ზურაბიშვილი ყველა საშუალებით ეძებს ხელისუფლებაში დარჩენის ზებსო. რა უნდა იყოს, რა შეიძლება იყოს თქვენი შეფასებით ამის მიზანი, შეიძლება თუ არა ეს განზრახვა რაიმე კონკრეტულ გეგმებს უკავშირდებოდეს? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სალომე ზურაბიშვილის გეგმები, ეს არ არის მისი საკუთარი გეგმები, ეს უკვე დიდი ხანია ქართული საზოგადოებისთვის ცნობილია. ეს არის ის დაკვეთები, რომელიც გარედან მომდინარეობს გარკვეული ძალების მხრიდან. და რა თქმა უნდა, ეს არ არის სრულიად დასავლეთი, როგორც ხშირად იხსენიება ხოლმე, არამედ დასავლეთში არსებული რაღაც მცირე ჯგუფი, ოღონდ აქტიური ჯგუფი, რომლის მართლობის ქვეშაც იმყოფება როგორც სალომე ზურაბიშვილი, ისე დღევანდელი ეგრეთ წოდებული ეს კრიმინალური ოპოზიცია. მათი მართლობის გეგმების განხორციელების სტადიაში იმყოფებოდა ეხლაც პრეზიდენტი, როდესაც ამ განცხადებას აკეთებდა და მთელი მისი ეს იგი საპრეზიდენტო მოღვაწეობის პერიოდი შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს არის უცხო ქვეყნის მსახურების და მისდამი მორჩილების გამოვლინება, სადაც აბსოლუტურად არასოდეს არცერთხელ არ ყოფილა გათვალისწინებული საქართველოს და ქართველი ხალხის ინტერესები. ეს არის ყველაზე მთავარი, მე მგონი, რაც უნდა შეფასდეს და ალბათ, როდესაც ის დაამთავრებს თავის საპრეზიდენტო ვადას,
და ისტორიკოსები ისაუბრებენ მის როლზე ქვეყანაში, ეს იქნება ალბათ ლეიტმოტივი მთლიანად მისი მოღვაწეობის, რომ ის იყო ამ საერთოდ ამოვარდნილი საქართველოს ქართული რეალობიდან, ქართული პოლიტიკიდან და ის იყო ერთადერთი პრეზიდენტი, რომელსაც არასოდეს მიშა სააკაშვილია იყო ისეთი პრეზიდენტი, რომელიც გარედან იმართებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ ის რაც სალომე ზურაბიშვილმა აკეთა საქართველოს წინააღმდეგ, მე მგონი არც ერთ პრეზიდენტს არ ჩაუდენია მსგავსი დანაშაულებები და ესე ღიად და ესე დაუფარავად, რომ საერთოდ კონსტიტუციის და კანონის იგნორირებით სამართლებრივი ჩარჩოდან ესე გასული, როგორც სალომე ზურაბიშვილია, მე ვერც ვიხსენებ სხვა მეორე პრეზიდენტს, რომელსაც ექს ჩაედინოს. სააკაშვილს ჰქონდა კონკრეტული კრიმინალური დანაშაულებები, რომელიც ქვეყნის წინააღმდეგ ჰქონდა ჩადენილი, მაგრამ სრულიად გასული სამართლებრივ სივრციდან, როგორც სალომე ზურაბიშვილია, მე მგონი ისიც კი არ ყოფილა. ქავდონდანა, სალომე ზურაბიშვილმა გუშინდო ბრიფინგზე, როცა წარადგინა ეს თავისი ხედვა, ახსენა ორ ხელისუფლებიანობა და მისგან გამომდინარე საფრთხე. აი ამ ტერმინის გამოყენება, აი ამ პოლიტიკურ პროცესებში, რაც ფაქტობრივ პირველი არ არის პრინციპში, მანამდე ძლიერი საქართველოს ლიდერის განცხადებაშიც იყო ნახსენები ეგრეთ წოდებული სახალხო პარლამენტი. აი ამ ტერმინის გამოყენება რისი მანიშნებელია თქვენთვის? ეს არის იმ არაკონსტიტუციური გზის, რაზედაც ახლა ვილაპარაკეთ და შეიძლება გაგრძელება. ეს არის ის არაკონსტიტუციური გზა ორ ხელისუფლებიანობას, არ ითვალისწინებს არც ერთი ქვეყნის კონსტიტუცია და რაც მთავარია არც საქართველოს კონსტიტუცია. ის აანონსებს და ესე იგი გამოდის რაღაცა ახალახალი ნოუ-ჰაუებით, ისეთი ინიციატივებით, რომელიც საერთოდ არ არის შესაბამისობაში კანონთან, სამართალთან და რაც მთავარია კონსტიტუციასთან. რამდენჯერმე ის იქნა დანაშაულებული საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ კონსტიტუციის დარღვევაში, მაგრამ ეს იყო ერთეული შემთხვევები. შეიძლება ითქვას, რომ სალომე ზურაბიშვილი მუდმივ რეჟიმში არის ისე, რომ ის ყოველთვის, როგორც კი რაღაც წინადადებით გამოდის, ყოველთვის ის ეწინააღმდეგება ხოლმე საქართველოს კონსტიტუციაზე. ხშირად ვფიქრობ, რომ ამას მიზანმიმართულად აკეთებს, იმიტომ რომ მოხდეს ერთის მხრივ დამცრობა საქართველოს კონსტიტუციის და რა თქმა უნდა კონსტიტუციის დამცრობა ეს ნიშნავს ქვეყნის დამცრობასაც და აი ამისი დემონსტრირებას ახდენს ეს ადამიანი, თუ წარმოუდგენელია არ იცოდეს ის ელემენტარული ანაბანა კონსტიტუციის, როდესაც ის გამოდის ხოლმე და აი ესეთ სისულელებს, ესეთ ანტიკონსტიტუციურ განცხადებებს აკეთებს. გამორიცხულია, რომ ეს მას მოსდიოდეს უცოდინრობით, ეს მოდის ერთის მხრივ, როგორც ვთქვით, გარედან დაკვეთით და მეორეს მხრივ ალბათ იმითი, რომ ამითი უნდა რომ დაამცროს საქართველოს კონსტიტუციო და რაც თავარია ქართული სახელმწიფო. აი ამ რეჟიმში იმყოფება დღეს სალომე ზურაბიშვილი და მე იმედი მაქვს, რომ როდესაც საუბარი არის სამართლიანობის აღდგენაზე და დანაშაულებების პასუხისგებაზე, ყველა იმ დანაშაულებ მოღალატემ, რომელსაც ჩადენილი აქვს დანაშაული ქართული სახელმწიფოს და ქართული ხალხის წინააღმდეგ, უნდა მოვიდეს ამ ქვეყანაში ისეთი დრო, რომ ასეთმა ადამიანებმა და მით უმეტეს ასეთი სერიოზული თანამდებობის პირებმა, რომლებიც პირდაპირ ჩადიან ქვეყნის ღალატს და რომლებიც პირდაპირ არღვევენ საქართველოს კონსტიტუციას, უნდა ააგონ პასუხი სისხლის სამართლებრივად. უნდა ააგონ კანონის მთელი სიმკაცრით პასუხი იმ კანონების დარღვევისთვის, რომელსაც ისინი აკეთებდნენ და დაწყებული სალომე ზურაბიშვილის უკანონო და უსამართლო შეწყალებებით და უპირობო უფლება კონსტიტუციაში, რომელიც დევს, რომ პრეზიდენტს აქვს უფლება შეიწყალოს ნებისმიერი პირი, ეს სულაც არ გულისხმობს იმას, რომ უსამართლოდ შეუძლია მას ეს ამ უფლების გამოყენება. ამ უფლებას არეგულირებს და აწონასწორებს სამართლიანობის პრინციპი და რომ ეს შეწყალება მას ყოველთვის უნდა გამოეყენებინა სამართლიანობაზე დაყრდნობით და არც ერთხელ, როცა კი ის იყენებდა ამ შეწყალებას, როგორც იარაღს, პოლიტიკურ იარაღს თავისი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში ხელისუფლების წინააღმდეგ და ათავისუფლებდა ციხეები და
ან მიზან მიმართულად კრიმინალებს, რომლებსაც დანაშაული ჰქონდათ, სისხლ სამართლებრივი დანაშაული ჩადენილი, მაგრამ ის ამას ჩადიოდა სწორედ უსამართლოდ. Და რას ნიშნავს, რომ ის ათავისუფლებდა ისეთ პატიმრებს, რომელზე ნაკლები დანაშაულიც ჰქონდათ ჩადენილი ციხეში ადამიანებს და იხდიდნენ საშელებს, მაგრამ მისი შეწყალება, ზურაბიშვილის შეწყალება ამ ადამიანებს არ ეხებოდა. ის ეხებოდა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვიზედაც ჰქონდა გარედან დაკვეთა და რომლებიც წარმოადგენდნენ უმეტეს შემთხვევაში ხელისუფლების ოპონენტებს, არა ოპონენტებს, არამედ პირდაპირ შეიძლება ითქვას მტრებს. მოდით ახლა დღევანდელ პროცესებსაც შევეხოთ. ჩვენ ნახეთ, თუ რა ხდებოდა გასული დღეღამის განმავლობაში ბრმანამდე ვარაზის ხევსა და ჭავჭავაძის გამზირის კვეთაზე და როგორ განვითარდა პროცესები დღეს. ოპოზიცია ისე ვითხოვს ახალ არჩევნებს. აი, რა დატვირთვა აქვს ახალი არჩევნების თემას და რა აჩვენა განვილმა სამმა კვირამ 26 ოქტომბრიდან? აქვს თუ არა ამ მოთხოვნას ამომრჩევლის, თუნდაც ამ ოპოზიციური პარტიების ამომრჩევლის დიდი მხარდაჭერა? ვიცით რა, ნებისმიერი რამის მოთხოვნასაც აქვს თავისი ასაკი, ალბათ სადღაც 5 წლამდე და 7 წლამდე შეიძლება ეს ადამიანს მისთვის იყოს დასაშვები და უკვე სრულ წლოვნებაში ყველანაირ მოთხოვნას უნდა ჰქონდეს თავისი საფუძველი. ამ შემთხვევაში, როდესაც პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებთ და გინდა რომ ქუჩა გადაკეტო, ამას აქვს თავისი სამართლებრივი საფუძვლები და არეგულირებს კანონი. ქუჩა იკეტება მხოლოდ და მხოლოდ იმისაც შემთხვევაში, როდესაც ადამიანების რაოდენობა ამას მოითხოვს, ანუ ადამიანების რაოდენობა, რომელიც არეტევა, ვთქვათ, ტროტუარებზე და იძულებული არიან, რომ გადავიდნენ გზის სავალ მანქანის სავალ გზაზე და გადაკეტონ. გზა აი ესეთ შემთხვევაშია მხოლოდ და მხოლოდ დასაშვები გზების გადაკეტვა. სხვა შემთხვევაში ეს არის დაუშვებელი. ისე რომ მათ უნდათ და ისინი მოითხოვენ, არ ნიშნავს, რომ ეს არის აუცილებლად აღსასრულებელი. აღსასრულებელი არის კანონი, რომელიც ქვეყანაში არსებობს და ამ კანონს უნდა ემორჩილებოდეს ყველა ხელისუფლება, ოპოზიცია, მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები და არა ინდულგენცია არ შეიძლება იყოს არც ოპოზიციონერობა, არც ხელისუფლებაში ყოფნა და არც რა თქმა უნდა მედიის წარმომადგენლობა ან NGO-ს წარმომადგენლობა. აქედან გამომდინარე, მათი მოთხოვნა არის თუ არა სამართლიანი და ეყავემყარება თუ არა კანონს, ამაზე შეგვიძლია ვიმშელოთ. მე ვფიქრობ, რომ ეს გზების გადაკეტვა არ იყო საერთოდ კანონიერი, იმდენად რამდენადაც ამას არ მოითხოვდა ადამიანების ის რაოდენობა, რომელიც იქ იყო. ანუ საჭიროება არ მოითხოვდა გზების გადაკეტვას და ეს იყო ხელოვნურად. და როდესაც ხელოვნურად კეტავ გზას მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ გააღიზიანო საზოგადოება და განაწყო ის წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში თვითონ ფიქრობენ ალბათ, რომ ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს არის არა აქცია და არა პროტესტის გამოხატვა, არამედ შურისძიება საკუთარი მოსახლეობის და საკუთარი საზოგადოების წინააღმდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დაფუძნებელი ნანა კაკაბაძე იყო დღის ქრონიკის სტუმარი. ჩვენი გადაცემა დღესამით დასრულებულია. მიმდინარე სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჯიზე. მე გემშვიდობებით პარასკევამდე ნახვამდის.